უნგრეთში საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის ოფიციალური ვიზიტი დაიწყო. დელეგაციის წევრების პირველი შეხვედრა იუნესკოში უნგრეთის წარმომადგენელთან შედგა. შეხვედრის დეტალებით მარიამ ბუღაძია პირდაპირ ეთერში. საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის შეხვედრა იუნესკოში უნგრეთის წარმომადგენელთან დასრულდა. უნგრულმა მხარემ საქართველოს მორიგი ისტორიული აღიარება მიულოცა და მნიშვნელოვან წარმატებად შეაფასა ის ფაქტი, რომ იუნესკომ ქართული ხორბალი კულტურულ მემკვიდრეობად აღიარა, რაც ადასტურებს საქართველოს როლს მსოფლიო სასოფლო-სამეურნეო ცივილიზაციის განვითარებაში. შეხვედრის ფარგლებში მხარეებმა ისაუბრეს პროფესიული განათლების პროგრამებთან დაკავშირებით, ასევე ახალგაზრდების ჩართულობის მნიშვნელობაზე კულტურული მემკვიდრეობის დაცვის მიმართულებით. ითქვა, რომ უნგრეთს აქვს მნიშვნელოვანი და წარმატებული პროგრამები რეგიონული განვითარების მიმართულებით, რასაც საქართველო გაიზიარებს. ასევე ხაზი გაესვა მსოფლიოში მშვიდობის შენარჩუნებაზე და ითქვა, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა ქვეყნის განვითარების. საუბრეთ თუ როგორ უნდა მოხდეს ახალგაზრდების ჩართულობა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის კუთხით, ასევე ეროვნული იდენტობის შენარჩუნების კუთხით, საგანმანათლებლო პროგრამებზე, ერთობლივ ინიციატივებზე და შევთანხმდით, რომ როგორც გელათის მიმართულებით, ასევე სხვა ეროვნული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის მიმართულებით გვექნება ერთობლივი ინიციატივები, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, მშვიდობის უზრუნველყოფა ასეთი ინიციატივა არსებობს იუნესკოს ფარგლებში და ამ კუთხით საქართველოს და უნგრეთს საკმაოდ მნიშვნელოვანი საერთო ინიციატივები შეიძლება ჰქონდეს. იუნესკოს აქვს საკმაოდ მძლავრი ინსტრუმენტები იმისა, რომ არსებობდეს რეგიონალური ჩართულობა და ასევე კვლევითი მიმართულებები. ვისაუბრეთ როგორც მათი გამოცდილების შესწავლაზე და საქართველოში ამ გამოცდილების გადმოტანაზე, ასევე ერთობლივ ინიციატივებზე. საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის სამდღიანი ვიზიტი უნგრეთში გრძელდება. დელეგაციის წევრები შეხვედრას გამართავენ როგორც საკანონმდებლო, ისე აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან. ბუდაპეშტიდან პირდაპირ ეთერში მარიამ ბუღაძე გვერდებოდა.